ვარო ჩე ახობით 5 წელი რა სამზარეულოში ვარ. პირველად მოვხვდი სამზარეულოში ჩვენთვის კარგად ნაცნობ შევთან, თამთასთან, ლეკვეიშვილთან. და გავიარე, რა ვიცი, მეორე ეტაპი გავიარე, დავიწყე 0-დან და დღეს ვარ შეფი. ხბო რა შვება? ხო, არე გამოვა. ორი სოკო. ვიღებ რო ყველას 100 ამუნოთ. აუ, გაგზნობინოთ საკუთარ სახლში. ბიჭები ძალიან მაგრად ართმევენ თავს. მართალია, რომ ახალგაზრდები არიან და ახალი დაწყებული აქვს ამ სფეროში მოღვაწეობა, მაგრამ ყველაფერი კარგად გამოზდით. ეს იმის ხარჯზე, რომ ერთი გუნდი ვართ. ჩვენ სამზარეულოში ყოველთვის კარგი ამინდია და შეარულება და კარგი განწყობა. ეხლა მე გავაკეთებ ის სოკოს ხორცით. ანუ ეს სადღაც ვიღაცა ქალმა მასალა. მასალა რა, ანუ სადღაც ნახე და მითხრა, რომ რაღაც ფრანგული კერძიაო, მაგრამ იმდენად რაღაცნაირი იყო, რომ ფრანგულს ნამდვილად არ გავდა, მაგრამ მე გემო ისე მომეწონა, რომ რაღაცები შევცვალე რა, ქართული არომატები დაუმატე და გავა ქართულესაც რა, ესე ვთქვა და მინდა რომ ქართული სამზარეულო იყოს ისე გათანამედროვებული, როგორც სხვა სამზარეულოები. მინდა რომ შევიტანო რაღაცა წვლილი ქართულ სამზარეულოში და რაღაცები მეც შევქნა. საქართველოს არ აქვს მარტო ეს დახვავებული რაღაცები, შეგვიძლია რომ რაღაც ლამაზად და გემრიელად მოუმზადოთ, თუნდაც პრეზიდენტებს, რატომაც არა, ობამას ან ბუშს ან ვინმეს, რატომაც არა ქართული სამზარეულო ქონდეს მენიუში. ხანდახან სტრესიცაა ძალიან სამზარეულოში მუშაობა, არ გეგონოთ რაღაც ადვილია. შეიძლება იყოს იმ განწყობით, რომ მინდა სამზარეულოში ყოფნა, მაგრამ პირველად რო შედიხარ, როგორც ტიგარიაჩკას დაინახავ და მუშაობის პროცესს შეუერთდები, ფიქრობ, რომ ხوار ჩავყარო მთელი ჩემი გუდანაბადი და წავიდე და სხვა საქმე. მაგრამ თავარია მომდუნო. იმდენად მაგარ სიამოვნებას მიიღებთ, რომ შეიძლება რომ სახში აღარ დაბრუნდეთ არასდროს და სულ აქ იყოთ. სულ სამზარეულოში იყოთ. ახლა ეს არის რას არ მომწონს ქართულ სამზარეულოში, არ მომწონს რომ აი გემოები არის მრავლდენობით, აი ძალიან ბევრი გემოები. ვთქვი, რომ ეს გემოები ამას დავასტაბილურო და ერთმანეთის მიყოლებით იყოს და არ ვიცი რამდენად გამომდის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვცდილობ. სამსახურიდან რომ მივდივარ და მაქვს დრო რამე სხვა ვაკეთო, არა, იმიტომ რომ ეს იმდენად მოთხოვნადი პროფესიაა, რომ სულ ყოველთვის ზიებაში ხარ, ზიებაში და თავის მხოლოდ დროსაც სულ რაღაცას ვეძებ სამზარეულოში, რა თუნდაც სახლში როცა რაღაცას ვაკეთებ, ვცდილობ რომ რაღაც ახალი ვისწავლო რა. სამზარეულოში სულ მღერი ვარ, რაღაც მღერი ვარ, ესე იგი მომწონს რა გარემო. ინდონეზია თვითონ მზარეულის პროფესია ჩვენ ქვეყანაში აყვანილი, რომ უკვე თითქმის ყველა ცდილობს, რომ რაღაც ამ მხრივაც განვითარდეს რა ჩვენი ქვეყანა და კარგად გამოჩნდეს. ჩემი მიზანი არის, როგორც ყველა შეფის და ყველა მზარეულის, ასე ვთქვათ, ოცნება, მიზანი ის, რომ ქონდეს საკუთარი რესტორანი, თუნდაც პატარა, სადაც აბსოლუტურად თავისუფალი იქნება ყველასგან და ყველაფრისგან და იქნება მხოლოდ თავის თავზე ორიენტირებული. ისევე ჩემი მიზანიც არის, რომ მქონდეს ჩემი რესტორანი და აუცილებლად ექნება.